Դիրբաստելի մակրոլու մոգեսանրոբի չեմ դղանդելի գայցեմիս, թե մա իս ռած կարտոլ, մամակ ասեմս ագրե, ռիգատ գվի խարս, խորձեմի, խորձեմի գազույրդա, դա ամիտով մետ դղես կավեշուրեմի թավ գադասավալշի, ռոմի սացգիսի պունկտի Sad mi diyor? Rahat kmaunda, ba, sıro, ba, se. Türk fasat elma kurabile o çöğün boyut nar ne olur? Bazro baze, o bir hidot kbo. Sama sormuzda. Ram boy. Ram ne mi kam boy? Bagi cüres. Bagi cüres? Bakla. Adre rami. Orası var ya seti. Eka sama sormuzda. Rahat o gazıydı. Amazet sen, isem bavi, ho? Katamze, katamze almışım. Kaumarcos. Xbo mi da, xbo? Trokar. E xbo ha? Dedal trokar boksem ha? Dedal trokar. Saydan hiç şey getin alat sen. Dedal trokar boksem et, sen atkar. Ay, rağit ses, es rağit. Tras. Oh, traslara dimas bir gidiyor. Tras. Rağat sen. Mamas. Mamas. Kaumarcos. Ori çali atas orası, tito eksası. Ve randeni gamı o akide. Ozat, ozat oldu ben de gittim. Es una çayı kuanı, akverdakla, teleçi una çayı kuanı. Akverdakla, ho. Rato verdakla, rato. Ne çeşem bir? İmido verdakla, rokla, hepe, ula motku demiş yuri. Ula tamuz eğitim. Çemi şurama, çemi moğulili, çemi gazili sakodili, bir verdakla, suha bradı oda da. Çe bize konuyor, adonda da kalıyor. Adre Klaudi. Klaudi. Sen ne kadar öyle kalıyor? Amito gazur da. E amito gazur. Adre Rahim da. Ay basam gidiydi, asla botu yazmışım. Akla gidi sabah. İmito mu rok asla bir mavuna yukos poli, telet mavuna yukos poli, ekip mavuna yukos poli. Ay amito gazur. Ay rata uçma. Esa, randına zon gidiyor. Eksuasi. Ramba uyuyor. Ramba bir de boynaşlar oturuyor yine kilo şamanı bunu. Ha, rogol? Lar oturuyor yine kilo. Maça vergi abi, akı ha. Ramdeni gamı var ki ne? Orumuzda kutu kilo. Orumuzda kutu kilo. Eka ona tavide akı verdi akı. Ha, და რამდენად ძვირდება ესე? რაღაც ერთი 13 ლარი გამოვა 40 კილო. და მაღაზიაში 15-ად ჩაიბარე. აბა. ჩაიბარე. აბა ჩაიბარე. მაღაზიებში ყიდია 15-ად. 15-ად, ხო? ადრე სანამ ეს პონტი იყო? 7 ლარი იყო 40. ოქტომბერში. არა, აქ რამდენად ყიდიდი? აქ 300-ად. აი ესეც გაყიდიდი 300. ერთი თვისი, ხო? 320? 350 მოვწაიმა. 300. არა. აქა მაგა გეკუ. Ასპული მაჩვენა, ფული მეცემა. ხო და მოდი, ჰა, უცებ. 350-ი. 350-ი და 400-ი. 350-ი? ეს 200-ი. ალბი არის ეს. ე, კაი რა. ეს 300-ი. ხურდა გააკეთე 50. აჰა. ბახტოვალიევ, ბახტოვალიევიდან ვიყიდე 350-ად დროხა. კი არა და, მო. რა ქვია? ფაქიზო დავარქვა, გინდა? ამას ქვია აიდა. აიდა? Operidan. Წავედი დირფასო ტელემაყურებლო ხა სასაკლაოზე. ნატახტარი სანთელეთი 350-ად ვიყიდეთ. ეხა წავედით იქ. ჩვენ ჯანდებით. თან მუშაობთ ხო აქ? ხო და ის აი გამარკვიეთ როგორ. ვიყავი ბაზრობაზე. ლევანის დაუძა. ვიყიდე ხბო? და მინდა რომ დავკლა. ბატონო დაგაყარე. არა, არა, ხო და პირობები როგორ არის რანაირად? რო ფეს გაგახსენებენ. კი ბატონო. ეს არის ესე იგი თელეთის ისა, ხო? გასაკვირი. თვითონის გლეხები რას ამბობენ? ისიც ადრეო ჩვენო კლავდითო ჩვენთან და ეხლა მხოლოდ ორ ადგილას შეიძლებაო. თელეთში და თქვენთან და იქ ბატახტარში, ხო? და რაუშლის მაგალითად თელავში დაკლას. არა, თბილისში თუ უნდა გაყიდო. თუ თბილისში გაყიდო უნდა კი. და თვითონ არიან უკმაყოფილოები, იმიტომ რომ თელავში ხო უფრო ნაკლები იყოს ხორცი ვიდრე თბილისში. თბილისში არფიანი ადგილია გაყიდვისთვის. შეიძლება.
მარ თქვენ ხეიროთ, თქვენ დანადახტარი ამ. რითი ხეიროთ? რო ექსკლუზივად არის ამ. იცით რა, ის მე მაგ შედარებით დავიღალე, მაგ კიდევ ერთხელ მოვიყვანთ. შეიძლება ვულკანიზაციის არსებობამ იქონიოს ზეგავლენა საბურავებზე ფასების აწევისან დაწევის თვალსაზრისით. აბა როგორ აბა კარგად ამიხსენით? ესე იგი ვულკანის სერვის, ხო. ოღონდ ექსკლუზივი. ექსკლუზივი დაშვია, დასკვი. მაგალითად გაგიფუჭათ საბურავი. თქვენ გაქვთ ორი ვარიანტი. ან შეაკეთოთ სახში, ხო. ან მიმართოთ ვულკანიზაციას. უმრავლესობა გასაკეთებს. მიმართავს ვულკანიზაციას. თქვენ სახელო ბარემ დავით ხათულიშვილი. დანდებით ხელმძღვანელი, ხო? კი ბატონო. რადგან შემდგომ არ შეუქმნას ავარიული სიტუაცია საკუთარ თავს, არც ბატონო დავით, მარტივად მინდა გითხოთ, მე ესე მესმიზა. თქვენ თუ ეჭვებს გამიფანტავთ. კი ბატონო. ესე დეცენტრალიზებული იყო ხორცის მიწოდება აქამდე, დაკლა უფრო სწორად. ყველა შეიძლება დაკლა. ხორცის გაუსვას, ხორცის. ხორცის, დიახ. ვირის, ცხენის, კამეჩის, საქონლის, აა, რას გულისხმობთ? ვირს კლავდნენ? აა, კლავდნენ კი იყიდებოდა თბილისის მაღაზიაში. ანუ ეს იყო რა დარღვევა, რა თქმა უნდა. არა. ვირს და ცხენს შეიძლება თავისი მოყვაული ხალხი. ოღონდ დააწერო რომ ვირია. უნდა დააწერო რომ ვირია. კარგი. შესაბამისად არ იყო ადმინისტრირება, კარგი. ვერ ადმინისტრირდა სახელმწიფო. რადგან ვირის ხორცს მე ვარ სერვისის წარმომადგენელი. კარგი, მაგას თავი დავანებოთ. რა ხარ? მე ვარ ვულკანიზაცია. ვირი რა ხარ თქვენ? არა, ვულკანიზაცია კი ბატონო. რა ხარ თქვენ ვირი ახსენეთ მაგითო? კი. მაგრამ შეძლო, ესე იგი, გლეხს სადმე დაეკლა სასაკლაოზე, ადგილობრივ სასაკლაოზე სადმე და ის ხორცი მერე გაიყიდა თბილისში. ეხლა კანონით, სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ გამოცემული კანონით არის ექსკლუზიური უფლება თქვენი და იმისი. იცით, თქვენ ძალიან გაამართლებთ სიტუაცია. აბა როგორი გავართულოთ ხარი? აა, გავართულოთ რეალობამდე. არა, გამართლებების დაკლა, კი ბატონო, მაგრამ ის ვერ გაყიდი და ის საბოლოო მაღაზიაში მიიტანდა, ბაზარში. მაღაზიამდე ვერ მიიტანდა. ბაზარში ხომ მიიტანდა? იყო გარკვეული, არა, ვერ მიიტანდა, ამიტომ გიხსნით. იყო გარკვეული ჯგუფი, რომლის გარეშეც ერთი კი გადამყიდველები? არა, გადამყიდველებამდე ჯერ არ მივსულა. აბა ვიცი. იყო მაფია, რომელიც შემდგომ აძლევდა დასტურს გადამყიდველთა მთელ არმიას, რომ თქვენ შეგიძლიათ. მე ამ მაფიას უნდა ებრძოლოს შესაბამისმა ორგანოებმა, თუ მაფიაა. კი ბატონო, ებრძვის მე. მე რანაირად ებრძვის, ესე ხო არ არის სწორი. თუ მაფიაა, მაშინ არსებობს რაღაც კანონი, რომელს სისხლის სამართლის კანონს არღვევდა ის მაფია. თქვენ რომ ძაინთ მაფია იყო, რომელს სისხლის სამართლის კანონს არღვევდა. ხო ძაინთ მაფია, ანუ ნეგატიურ კონტექსში მოიხსენიათ. მიპასუხეთ, რომელს სისხლის სამართლის კოდექს არღვევდა ის მაფია, რომელიც იყო და რომელიც ახლა აღარ არის. მე ვიცი ერთი რამ. აქედან გარკვეული საფასურის შესაბამისი. ხო და კარგით გავაკეთე, ნახოთ აბა. ჩვენ ვავსებთ. ჩვენერია. მოდი ნახოთ აბა. აი ეს არის შემიისა. აი დაქვიაო რა. არ არის გაქირავება რამე? კი, ჩვენ დისტრიბუციო მანქანით მოგემსახურებით. დაკლულ ხო წაგიყვანთ, მაგრამ. კი ბატონო. მოხვანაზე ჩვენ ხო ავიცოდით თქვენ მოხვიდოდეთ? ხო, აბა რა, რა თქმა უნდა. ვულკანიზატორში კი არ დაძდევს გახეთქილ პაკეჟს. მართალი ხარ. უბრალოდ ვულკანიზატორში კი ასეთი მოღვაწეობის შედეგად ვულკანიზაციის ფასმა გაიზარდა. აი, რამდენად გაიზარდა? ჩივიან ძალიან ხალხი, ჩივი. ასე ჩივის გამაგებინეთ, არა. დაჯურებულ ხორცზე. ხოცი, აკიდევ ერთხელ ვამბობ, სერვისის საფასურმა როგორ შეიძლება ხოცი გაზარდოს? აბა რამ გაზარდა ხორცი? სპეკულატიულმა ფასებმა. კიდევ? ჩვენ არ ვართ სპეკულანტები. ვერ დავამახს, ვერ დავამახს. აი ვიცი, როგორ გითხრათ, ჩვენთან მაგალითად ხორცის ფასი რატო გაიზარდა თბილისში? ერთი წუთი. ჩვენთან არენდატორი, რომელიც იღებდა ქივით და იღებს დახო მასივას. კი ბატონო. ყიდი და ხოც 12 ლარა და 90 თეთრად. მე ხა კალაქში ვერ დავდივარ ხშირად და მე არ ვიცი აღის კალაქის ფაზაზე. ანუ თვითონ არენდატორების პრობლემაა ესა, ხო? თქვენ არ გაგიზდიათ, ხო? ჩვენთან არენდატორი ყიდი და 12 ლარა და 90 თეთრად. ანუ კიდე ერთხელ რომ მითხრათ, ხორცის ფასმა რატო გაიზარდა თქვენი აზრით? რატო მოიმატა? მე მგონი სპეკულატიური დანამატი აქვს ყველა მაღაზიას ახლა. არ შეიძლება. მაღაზია, რა ვიცი, გამყიდველს. ანუ იმან რომ ცენტრალიზებულად კლავენ უკვე არ გაზარდა ხორცის ფასი. აბსოლუტურად არ გაზარდა. რა უყოთ, ავწონოთ? ავწონოთ, კი ბატონო, დაიწყოთ ეს პროცესი. შევიდეთ, რა. შევიდეთ, ეხლა მოგამარაგებთ ადამიანს, ნუ მოამაგრებთ. აქ იმაშებით? რა ქვია, ასფალტს აგებთ, ხო? ჩავაგებთ, კი. ასე თუ წავიდა საქმეები, ბეტონსაც დააგებთ, მე. ასე რატო? კარგად, კარგად, მიხარია რომ კარგად მიდის საქმე. ლევანი, მიხედე, აგერ საქონელი მოიყვანეს. თქვენ აქ მუშაობთ? არა, არ მუშაობ. რა მაინტერესებს, ერთ წუთს შეიძლება გვერდზე გავიდეთ? ეხა ეს რო გააკეთეს ესეთი რაღაცა. კარგია? არა, ჩვენთვის მაინდამაინც ვერა. კარგები ვარ. ხო. მოყვანის კარგი და დაგმიშვა. აი, ძალიან მაგარიაო რა ესენი ძახი. ა? ამათვის კარგია და ნეხისთვის და მომხარებლისთვის. ნეხისთვის ახლა როგორ ესე იგი?
ამ ცნობის და ნატახტარის ცნობის გარდა ვერ ჩააბარებ თბილისში ვერაფერს. აი ხორცი რომ მიიტანო ვერ ჩააბარებ. ვერ ჩააბარებ. ეხა უნდა აწონო? ხოდა თუ მაინტერესებს კი. Wow, you know, oh. Chamo, chamo. Arga ise zogot. ესე იგი, 92 კილო თუ არის ეს? კი. რამდენი გამოვა ქედან საშუალო პრაქტიკა რას? 40 კილო. რამდენს გადამახდევინე? 40 ლარს. 40 ლარს კიდევ დამატებით? ხავს დავტოვე. ხავს დავტოვე. დანარჩენს, რასაც სუბპროდუქტი ქვია. ხო, მესმის ხო. ყველაფერი თქვენ მიგაქვს. ანუ 40 ლარი პლუს ყავი გასაგებია. და მიმაქვს ხო ყველაფერი? ამ 40 ლარში ყველაფერი შეიძლება. შედი სახელმწიფო გადასახადი ჩვენი მხრიდან ყველაფერი. ყველაფერი. გასაგებია და მაძლევთ დოკუმენტს რომ ეს ისაა. ფორმა მოვს. წეთ საბოლოო ასე თქვა. კარგი, ეხა მე ეს დამიშდა 350 ლარი, ესე ვიყიდე. პლუს 40, ნუ ბენზინის ხარჯი რაღაცა 50 ლარი, 400 ლარი გამოვიდოდა, ხო? 20 კილო გამოვა, თუ რამე? 40 კილო. თუმანი გამოვა ხორცი, ხო? ხორცი პლუს თქვენ გრჩებათ, გარკულია უჭმა. უჭმაჭი რაღაცა. კი ბატონო, რაც ასევე ფულია. ხო, ნუ რამე? გრჩებათ 10 ლარი, ნუ ასე, ხო? ზოგს ტვინი უყვარს. არა, ეს ეხა პატარაა და არაფერი არ დარჩება. რაღაცა არა, დარჩება მაინც. პატარა. ესე იგი, უკვე თქვენ ამოიღეთ. უკვე აქედან 10 ლარით გავდივარ, ხო? აქედან. კარგი, გასაგებია. 10 ლარით რო გავდივარ, მაღაზიამაც ხო რაღაცა უნდა დავამატოს, არა? ეს მაღაზიის პრობლემაა, მაგრამ 40 კილო გამოვა რო აქედან 90-დან 91. კარგი, გასაგებია. დიდი მადლობა. აი, იქით არიწება მთელი პროცესი. საიდან აბა? ჩე გადავიდე ხო ჩვენ? აი, სალიკულებაა. საკონებს ფიშავენ სპეციალური პისტოლეტით. აი, იქიდან რომ შემოვყავდა, აგვით შეგოდა, ხო? შეგოდა და შემდგომ მიდის მიდის დამუშავების პროცესი. აი, კიდე კაი ხარ შევიყავით რა. გადავარჩი. აი, ეს არის სულ თელი ამბავე. ეს არის. სულ ეს არის? ეს არის თელი ავანჩავანი? იქ იქაც იქება ნატახტარში? ორჯერ მეტი სამჯერაც უბოდიდი. ფირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვართ სასაკლაოს გარეთ. როგორი ხმო ყავს? ეს არის ერთადერთი ხმო, რომელიც თავისით შევიდა და ცოცხალი გამოვიდა უკან. ჩვენ მოვედით თელეთის ბაზარში, რომელიც იგივე კომპანიას ეკუთვნის, რომელსაც ეს რა ქვია, სასაკლაო, ხო? ეს არის ძროხის ხორცი. კი. რამდენად ყიდით? 12.80. 13 ლარად, ხო, სადღაც? ფეყიდულო? იაფიათო ძვირია. Ну, სხვაებთან შედარებით თქვენ თბილისიდან ზანდები? იაფი. აკიდულოთ, ხო, სპეციალურად? აკიდულოთ. თბილისში რა არის? რამდენად? მარკეტებში 15-ზე ნაკლებად არ არის, 15-ად, მაგრამ მაინც მიჩვენი აქ ვიყიდო, ვიცი რომ ხარისხი ხარისხიც ნორმალური. თქვენი ეს რატო გაიზარდა ფასი? არ მოგწონთ ფასის გაზდა და თქვენ რა ინფორმაცია? რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც ვიცით, ეს საკლავის ბრალია. საკლავის ბრალია, ხო? სასაკლაოს ეს. სასაკლაოს. ადრე რამდენად ყიდულობთ თან? 12 ლარში თავისუფლად ყიდულობდით ფაქტობრივად. ეხა იძულებული ხართ აქ მოყვიდეთ? იძულებული ხართ აქ მოყვიდეთ. ფული ხო გეხარჯებათ აქ გზაში? არა, ჩვენ აქ სოფელი. არა, მესმის, ჩოულებრივ ადამიანზე, აი, რომელსაც აქ სოფელი არა. კი, მაგრამ მე ვიცოდი, მიჩვენია ხორცი დარწმუნებული ვიყო, რომ ნორმალური ხორცი ვიყიდი, მიჩვენია მეტი გადავიხადე. იმდენ მაინც არ დამიჯდება ყოველ შემთხვევაში, როგორც იდეაში თქვენ, ქალბატონო, როგორც მოქალაქე, თბილისის მაცხოვრებელი, გაძვირებით და ყველაფრით, არა, გაძვირებით როგორ უნდა იყოს მაყოფილი, მაგრამ რაც მოხდა, პირველი მისის მე მაყოფილი ხარ? არა. არა, ხო? ის ჯობდა რაც იყო. ჯობდა, რა თქმა უნდა. კარგით, მადლობთ. დიდი მადლობა.
50 წესი მიჯდება მოსახლეობა სამაშუტო ტაქსით აქ გამოსულა და ხო მაგრამ აქ არ უნდა ამოვიდნენ არ ჩვენიაც სახლში იყიდონ ვაკეში ან სადმე ეხა ხორცი საყიდლად დიასახლისი აქ ვინ წამოვა ხალხი მაინც დადიოდა ნავთლუღის ბაზარში ზდა შანსი არ არის დიასახლისი აქ ხორცი საყიდლად არ წამოვა დედაჩემი აქ ხორცი საყიდლად არ წამოვა ნამდვილად რა ხო ხდები არ თქვენი დედა არ წამოვა და არავისი რა ხო არა უბრალოდ დადიოდა აქ მონოპოლია ვაძულე ვაიძულებ ხალხს მოვიდნენ ტელეფონ ბაზარში არა არა რა თქმა უნდა არა კარგით ესე იგი ჯერჯერობით ბევრი ხალხი არ არის ხო იმიტომ რომ ახალია ახალია კარგი დიდი მადლობა არაფერს მისთან გავარკვიო რა მე ვარ ტელეს მოსხორებელი აქეთ მილაყვალ ვარმინათ ხო ხო აი მომთვალი მე ეს ადგილები იყო ჩვენი საზურები ეს ტელეც ხო აი თქვი სტოფელს გავიყიდეს რა ეს ადგილი აი სადაც საზაკლაოა და სადაც ეს მე ხო ხარო სოფელს ეს აი სადაც გავარ სადაც გავარ ხო ხო 360 გადი გამოდის უკვე წელიწადია არაფერი არ აჩას ფაქტიურად. არ მოგწონს ეს ადგილები სადაც მოგწეს? არ მოგუჩიო. აა, აბა მოგწესო? 300 ლარი ბანკში შეგვეტანეს და მოგუჩიო. აა, 300 ლარი აქეთ შეგატანე. ხო, შეგვეტანეს. მე მეგონა 300 ლარი მოგწეს. არა, ვინო? ჩვენ მოვედ აგრარულ ბაზარში, ნავთლუღის. დროხის ხორცი რა აქვს? 14 ლარი. 14, ხო? დროხა რა აქვს? 14? ყველგან 14, ღირს? რო შეგევაჭრებით 13.50-ად მომცემ, ხო? როგორ არა, კაი რა. ბაზარში ვაჭრობა არ მოსულა? არ არის საშუალება. ხო, კაი. ხბო გააქვს, ხბო. რა ღირს? 16 ლარი. რამდენი? 16. 16 ლარი. ხბო ვიყიდე. იქა, ბაზრობაზე. 80 კილო იყო. რამდენი გამოვიდოდა ხორცი იქიდან? 40, ხო, მინიმუმი. სუფთა ხორცი? ხო. ხო, ახლა ძვალია. ხო, 40 რა, მაგასთან. ხო, 40. 350-ად ვიყიდე. 50 თელეკმა დამიფასა საკლავი. თუმანი გამოვიდა კილო, იქ ბენზინის ბული, ესა ისა. 16 რატო ღირს თქვენთან, ანუ? იმიტომ რომ ჩვენს 14-ად მოვაქვს. როგორ? 14-ად მოვაქვს. ხო და ვის მოა? ამას ვაჭრი არტალას. ვერ გავიგე. არტალას ვაჭრით. ეს არის ზარალი. ორი არტალა უკვე 30 ლარი ზარალი. მოკლედ 14-ად მოაქვს ხოლმე ხორცი? ხო. შენ იბარებ 14-ად, ხო? ანუ მე რომ მოგიტანო 40 კილო ხორცი 14 ლარად ჩაიბარე. 4 ლარი მაქვს, ესე იგი მოგება რა კილოში. 4 ლარი რატო მოგება? ამაზულები გადაკარე რამდენი გამოვა? სუფთა ხორცს მოგცემო 90 კილო იყო ხბო. მე ჯულიანა ვღებულო, განარ ვიწებულო. არა, ვერ ხდები, რას გეუნები. 90 კილო ხო იყო ხბო? ხო. რო დაგიკლავთო. იქიდან გამოვა 40 კილო სუფთა ხორციო. ეგრეა რა? სუფთა ხორციო, ძვლიანი ხორციო. ძვლიანი გამოვა. ძვლიანი? აბა რა, სუფთა ხორციო როგორ გამოვა? ძვლიანი გამოვა, ხო? ძვლიანი გამოვა 40 კილო. ხო, კაი, ხო, რა მნიშვნელობა აქვს? ანუ თუმე თუმანი მიждდება იქა? დიახ. აქ ჩაობარებ 14-ად, ხო? 14-ად რო ხბო არ იქნება ეს. ასკი მოა ხბო, გაჩვენებ თუ გინდა ხბო არა. 90 კილო ხბო არის ესო. ხო, არის 40 კილო, 25. მაგას ხბო არ ხდება. ეს ხბო არ არის. აი. რამდენია ეგა? აი, მაგის ხორცი რა არის? რა? აი, ზუსტად ხბოზე მოსავალი. აი, დეკეულზე რო ვილაპარაკო, ესე იგი მე ვიბოსტელი მაყოლებო, დეკეული ვიყიდია, ხბო კი არა, ხო? ხო. ანუ მე რო მოვიტანო სუფთა ხორცი დეკეულის. ხო. რამდენად ჩაიბარებ ხო? დეგეულ ჩაიბარებ 12 ნახევრად. ჯვის რაც მე მაქვს 90 კილო ხმო არ არის? არ არის, ის არის სახორელი. ხმო არის 20 კილო, 15 კილო, 25 კილო. კი რა ბიჭო. 25 კილო ცოცხალი წონა? არა, არა. ეს ხმო არის. არა, დეგეული. დეგეულია? ანუ ამის ხორცი რამდენი ეგირება? ამის ახლა რამდენად ჩაიბარ? 12 ლარი. 12-12 ნახევარი. 12-12 ნახევარი. ესე იგი თუ მე რა მოგება მაშინ არაფერი, ხო? არავის, არაფერი, რა უნდა. მე ეს ვიყიდე 350-ად, მოკლედ რა. 50 ლარიო, ვისაო? დაკლაო, თავი ჩვენიაო. ანუ 350 + 50 400. აქედან კი, თოდუა. მარა რა გადარჩა ის ეკლა და უბრალოდ მაგარი არ არის გადარჩა არ და არ დაკლავე ნუ ნერვიულობ აკავარ ხო ესე იგი და იგი რა დაგეული იგი ანუ 12 ლარად ჩაიბარე ხო კი არ მაწყობს არანაირად ყველაზე იაპი შენთან არის ხორცი ხო
ქალაქში. ყველგან ასია ჩვენთან. ყველგან აი დაგწეროთ თანაბრად ფილის. არა, სხვაგან უფრო ძვირია თქო მაგას გეუბნები. მაგაზი ძვირია. ვაკეშიან სადმე, ვერაზიან სადმე. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ მოვედით. ახსოვთ ეს ოჯახი ალბათ, რომელსაც ჩვენ დავეხმარეთ. რა შევით, როგორ ახართ? ჰა? ცოცხლობთ. დაგეხმარნენ ვიღაცეები? არა. იმის მე. არა. ვერსად ვერ ჩავაბარეთ, მომგებიანი არ არის ახლა მაგისტრისა და დასაკლაოდაც ცოდოა და მოგიყვანეთ თქვენ და გაჩუქეთ რა. კარგი. ოღონ არ დაკლათ, დეკეულია. მართლა არ დაკლათ, კარგი? არ დავკლავ. გაზარდე, იცით შენ წველა როგორ უნდა? გაზდი? ბავშვებს ძე ექნებათ რაღაცა. იცი ხო მოვლა როგორ უნდა? სოფელში გაიქნები. ხო. ჩვენ ტოვებთ აიდას, აი აქ, საიმედო ხელში და ამთავრებთ ჩვენს დღევანდელ გაცემას. დიდი ბოდიში აიდა რომ გატარეთ ასე თუდად და რაღაც ვანდალიზმის აქტების კი ჩავიდენთ ჩვენს წინააღმდეგ, მაგრამ გვეპატიება, იმიტომ რომ კარ ხალხში დაგხტოვეთ. დავით.